Алжирის ხელისუფლებამ 19 წლის განმავლობაში მოქმედი საგანგებო მდგომარეობა გააუქმა. ჩრდილო აფრიკელ ქვეყანაში საგანგებო რეჟიმი 1992 წელს ისლამისტურ მოძრაობასთან დაპირისპირების გამო შემოიღეს. ბოლო წლების განმავლობაში ალჟირში ისლამისტური იატაკქვეშა დაჯგუფებები ნაკლებად აქტიურობენ, თუმცა ტუნისსა და ეგვიპტეში მომხდარი სახელმწიფო გადატრიალების შემდეგ ქვეყანაში მდგომარეობა კვლავ დაიძაბა. ოპოზიციამ თავისუფლების მოთხოვნით მასობრივი აქციები გამართა. ალჟირის ხელისუფლების განცხადებით საგანგებო მდგომარეობის გაუქმების მიუხედავად ოპოზიციას მასობრივი მანიფესტაციის გამართვა ეკრძალება. მთავრობის გადაწყვეტილებით უფლებები შეუმცირდა ჯარსაც. მოსახლეობას კი სანქციები დაუწესეს. 79 წლის პრეზიდენტმა დემონსტრანტებს აქციების გამართვა დედაქალაქში კატეგორიულად აუკრძალა.